ნაციონალურმა მოძრაობამ 79 საარჩევნო ოლქში თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეთა სია წარადგინა. პარტიული სია და მაჟორიტარობის კანდიდატები 79 საარჩევნო ოლქში კოალიცია ქართულმა ოცნებამაც წარადგინა. რეგისტრაციისთვის საჭირო დოკუმენტაცია ოლქში სიის პირველმა ნომერმა ირაკლი ჭეიშვილმა შეიტანა. კოალიციის ხუთეულში მეორე ნომრად საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი ჩავლეიშვილი მოხვდა, მესამე ნომერი თამაზ თურმანიძე, მეოთხე კობა ჩხეიძე, ხოლო მეხუთე თენგიზ აფხაზავა იქნება. დღესვე 79 საარჩევნო ოლქში საარჩევნო სია პარტია ირაკლი ღლონტი რეფორმატორებმაც წარადგინა. პარტიის მერობის კანდიდატი დავით დიასამიძე იქნება, ხოლო სიის პირველ ნომრად იურისტი მირზა სვანიძე დასახელდა. მას მეორე ნომრად პედაგოგი ქეთევან ბოლქვაძე მოსდევს, მესამე ნომერი კი საერთაშორისო სამართლის დოქტორი ირაკლი ბაკურიძეა. შემოვიტანეთ საბუთები იმასთან დაკავშირებით, რომ დავრეგისტრირდეთ. საოლქოს აქვს ორდღიანი ვადა განეხილოს ჩვენს მიერ შემოტანილი დოკუმენტაცია და ხარვეზების შემთხვევაში გვაცნობებთ და ჩვენ აუცილებლად გამოვასწორებთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ხარვეზები ნამდვილად არ გვექნება. არც ეხა არ ვაპირებდით კომენტარის გაკეთებას, ხვალ პრეზენტაცია გვექნება და შესაბამისად მაშინ მოგახსენებდით. პარტიულ სიაში 10 ოლქი არის, ესე 10 მაჟორიტარი ყავს ქალაქს. ჩვენ 10-ვე კანდიდატი შევიყვანეთ როგორც პარტიულ სიაში, ასევე მაჟორიტარად წარმოადგინეთ ოლქში. და დავამატეთ კიდევ 10 კანდიდატი პარტიული სიით.